შემოგთავაზებთ Minecraft-ის survival-ის პირველ ეპიზოდს. დიდი ხანია YouTube-ზე არ გამოჩენილვარ, ჩემი ძველი ვიდეოები წავშალე, ყველაფერი წავშალეთ ორივე, იმიტომ რომ 1000 გამომწერიანი აქაუნთი დაუბლოკეს საბას. ხე მოჭერი კი და მოტივაცია დამეკარგა, მაგრამ ახლა გიორგიც მეხმარება და ჩვენ ორივე ერთად ჩვენი წვალებით, ჯობით აღქაჩავთ ისევ 1000 გამომწერ და უფრო მეტზეც და ოღონდ ამაში გვჭირდება თქვენი დახმარება და გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ეს ვიდეო, თუ გინდათ უფრო დაგვეხმაროთ და ცოტა წვლილი მაინც შეიტანოთ ამ YouTube არხს. მიზანი არის 200 გამომწერი ჯერჯერობით რა. ჯერჯერობით 100 გამომწერი იყოს, მოდი მიზანი რა. 150-ზე ვართ საბა. აა 150-ზე ვართ, კაი. <laughs> მაშინ 200. 200 200 იყოს 200. მიზან 200. მიზან. ანუ სახელი მოგვაფიქრებიეთ რა. და ვერ მოვიფიქრეთ სახელი. ჩვენ ძმა, XP duo არა ვართ. ხო, მაგრამ რა ვიცი, მოთაწერად არ დღე. ხო რა, ეხა 1000 გამომწერიან აქაუნთს უყურებ და XP duo წერია. ხო, მაგალითად, კაი სახელი გვირჩიეთ რა ვინმე. Please. და ის ყველაზე კაი სახელს აწერს. წავიდეთ. ქვებს მოვიპოვებ ახლა მე გიო. აი. მეც მოვიპოვებ მაგარ ჩავალე, ჩავთხარ. შენ საჭმელზე იზრუნებ, აი? შენ საჭმელზე იზრუნებ. აგერ, მე ქვებსაც ვიშოვი. ჯერ ქვის ნივთები ხო უნდა დავკრაფთო თო საჭმელს როგორ ვიშოვი რა. ეგ არის. აუ რა კაი იქნება ეხა რა 1000 გამომწერი დაგვხატავდა. მე და გიო ბავშვობიდან ვცდილობდით, რომ აი რა გვახსოვს, ვცდილობდი რომ იუთუბერები ყოფილიყავ. მიკროფონიდან ხელი აიღე რა. მიკროფონიდან ხელი. არ გამოგვდიოდა მის დღეს, მაგრამ ახლა თუ გამოგვივა, ედიტიც ვისწავლეთ, ყველაფერი ვისწავლეთ, ახლა თუ გამოგვივა. არ მიწრება რა, თან ნორმალური ტელეფონები გვაქვს. ხო. პროსტა ეს ინტერნეტი აჩმახებს ხოლმე ხანდახან. კი ბატონო, მე სანამ შემოყვანილი სანამ მექნებოდა ინტერნეტი, მაშინ მქონდა 1000 გამომწერი და ეხლა მით უმეტეს არ უნდა გავიჭირდეს შემოყვანილი. 1000 გამომწერი იყო და. არ გიოსაც შემოყვანილი აქვს, ხო კი? ხო, მე შემოყვანილი მაქვს, მაგრამ ქვევით ვარ ეხლა, ქვევით ოთახში და ცოტა ნელა იჭერს, მაგრამ რა უშავს. არა უშავს. ახლა დღეს ამ ვიდეოში თვალი ვიპოვე, კაია. დღეს ამ ვიდეოში ნელ-ნელა მოვიგონოთ. არ გვინდა ეგრევე სახლის აშენებები რაღაცა. პატარა სახლი ავაშენოთ, გამოვთხაროთ რამე და ეგ იქნება. რაღაცა საჭმელზე კაი მინდა გამოიქცე, კაი. აუ ადრე მაგარ ვიდეოებს ვიღებდით, ვიდეოში გათმის კაკანი იყო. ხო, და უყვა ვიდეოები რა. აუ ამოტრიალებული უნდა გიყურებია ვიდეოს რა, თუ გინდა კარგად. ხო რა. ხო და გატყდება რა, ლაიქე თორე გატყდება. ბოლომდე ვიდეო იმას თამაშ ხმა აწეული. მოკლედ ისია. ამ მაგარი სასაცილოები ვიყავით, მაგრამ ახლა 2021 წელია და ჩვენ შევიცვალეთ. სად ხარ? სად ხარ ხასენ? კუალებზე ვარ მე სასაცილო. ამოდი ჩქარა, ამოდი, რამე სხვაგან წავიდეთ. საჭმელი. ქოალები არ გვინდა? ქოალები მანდ სანამ ჯერ ადროს ქოალები. ამოდი. ვიპოვე უკვე 15. ხო და ამოდი გეყოფა. 15 წელი. ხო და გეყოფა რა. 7 მე 8 შენ. ან 5 მე არა 15 მე 0 შენ. IQ. ჩვენ შორის გაყოფა არ არსებობს, ორივე. ხო რა. ვა ფოთოლი გაქვს და ამოდი. მე და ხო გროები ვიყო. აუ დაყარე ცოტა. წავედ ეხა სახლი ავაშენოთ პატარა რა. აა სახლი არ გვინდა ჯერ დაიცადე. აბა რა ვქნათ? ახლა უნდა მოვუძე. ხმალი დამიგდე. ხმალი დამიგდე. მე წავალ ეხა ქვებს მოვძებნი რა. ხო გვინდა ის რა. ღამე რო გავათიოთ. ხო? ცხრები მოვიახაბე, ცხრები, სუდან. ჯერ მაგამდე რაღაცა პატარა სამი თვე კოჭკუსასახლი მოხოლდე რა. 15 თვეა Brawl Stars-ი და Minecraft-ი არ მითამაშია და დამავიწყდე ცხრები რო ჭირდება ლოგინს. მომეცი აგერ, მომეცი, მე მოვუკავ იმას. ხო არის ბრატ? მოგეცი ხმალი. აი ჯიგარი ხარ. მოდი მე ახლა ხერხს მოგცემ რაც მაქვს და კოალებსაც და შენ გადაანაწილე მერე და შენ მე დავიტოვე რა ცოტა და შენ გქონდეს. ეგ არის, ასე. აგერ. ო, კაია. ეხა მე გავაკეთებ თორჩებს, შენც მოგცემ, მეც მოგცემ, მეც დავიტოვებ და ეგ. ბევრი არ გააკეთო, ის რაღაცები ხო უნდა გამოვწვავ და არ გააკეთო ბევრი. აა ხო. მიდი, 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 მიდი. ვა, ენდერმენი მოვკლავ. 60 ცალი გავაკეთე, მოდი 30 შენ 30 მე. აუ ცოტა ნუ ჭედო რა, რა კაი იქნებოდა ეხა ვაფშე. აუ მოვკლე. ეს რო არის ეს რა არის მა? <laughs> კაი არა უშავს, მოდი. გელოდები შენ სახელს ხედავ. ჩემი ნივთები სად წავიდა მე? აგერ არის აი. მე ვდგავარ. ზადა. არა, აუ სუკა. ვა, შემთხვევით კაი, შემთხვევით. ცუგა ვიპოვე. დედირობით არ ცუგა არ გვინდა არაფერი, პროსტა ლოგინისთვის გვინდა ცხრები. ობი. ვინც არ იცით ტობის რატო ეძახის, საბას უყვარდა ადრე ნიკათებდი ძალიან რა, პატარა რო იყო და თავის ძაღლს დაერქვა ტობი. ჩემ ძაღლს რეალურ ცხოვრებაში ჩემ ძაღლსაც დავარქვი. ხო, იმიტომ ძალიან უყვარდა რა ნიკათიებიჯი ბავშვობაში. ეხლა ვაფშე არც უყურებთ. ხო, მაგრამ ახლა ისე რა, რაც გავიზარდე, მის მერე აღარ მიყვარს. მასე ძალიან. ახლა გოტა მიყვარს. გოტა და ჰანგრიმენი. აუ გოტა მაგარია, არა ვიდეოებს რომ მოუკლო ცუდია. სად ხარ? რა მოუკლო ძმა, ვაფშე აღარ მიწყვეტ. ხო. წელიწადში ერთ ვიდეოს. წელიწადში ერთხელ დებს. არა და რა მაგარ ვიდეოებს დებდა. ბიჭო, ერთ კიდევს, მაგრამ ანუ კაი ხარისხი და კაი სახე იცი. ხო. მაგრამ ნახვები არ გვაქვს. ერთი თეთრი თროი მოგზაურა. ეგ მოუწონს ეგ ვიდეო. ხო, წარმოიდგინე რა. ბიჭო, ცხრები არ იცითებია. ეგ ახლა კა ეგდელებია, კაკოსაც აჯობებდა და ყველა იუთუბერს ჩემი აზრით. მმ. კაკო მაგარია. გადმოდი ეს. აუ, ამაცინებზე ახლა რა მოგიყვეთ? ხო. რა მაგარი ამბავი? მაყაი დამავიწყე. ვა, ხტები ეს რა ამბავი. ბიჭო, ცხვარი რატო არ არის? არ არის ცხვარი. ცხვარი არ არის. სად არის? არ არის. აუ, პროსტა მეორე ტელეფონი და მერე იქნება კაი რა, ხმა. ბიჭო, სპაიდერები უნდა მოკლად მაშინ ბევრი სპაიდერები. დაღამდა ბრატ. საჭმელიც მოდი ახლა ყველაზე კაი იდეა შია. ხეზე უნდა ვიყოთ, ხეზე ავძვრეთ და ვიყოთ რა. მოდი. დადე. დადე იქ. ეხა ამოდი. კი მე დავით გააკეთე. ნუ იცი აქ ჩამოგიყრი აქ იმას. დამოდი. ბიჭო, არაფერი არ ჩანს, ცოტა გავანათოთ თორე. აუ, მობიზანით რო ვიყენდე, კაი იქნებოდა დავაპაუზებდი. მოვიდეთ უკვე, მოვიდეთ. რა არის? მოვიდნენ უკვე ზომბები. აი. ჩემთან რა ვიცი ჯერ კიდევ ჩანს ყველაფერი. კიდე ჩანს? ხო, მე შეთქმა შეიდერები რომ მაქვს მაგ. აა, შეიდერები მართლა როგორ დააყენე? არ ვიცი, ბიჭო, გადმოვიწერე თავი არის დაყენებული. ე რა მაგარია. თორჩე. მაშინ არის ვიდღებ თორჩი ეხა ხელში რომ მაქვს ანათებს შენთან. მოიცა, აბა დაიკავე. აჰა. ცოტაზე კი არა. აბა შენ დაიკავე და თუ ანათებს. არა. მაგრამ ვერ გადმოვაგდებ ეს სკელეტონი ეს. მოიცა, შენ დაიკავე და შენთან თუ გაანათებს აბა. იო, მოდი გავაკეთე, როცა მე დავუბრუნდებ ხარ, სწორედ მოსაწყენი იქნება. ბიჭო, ვერ ვაპაუზებ ვიდეოს, ერთი პრობლემაა, მაგრამ გავუქმე ვიდეო ჩაწერა და ხელახლა დაიწყე. ოკეი, კაი, დაგიბრუნდები ცოტა ხანში მეგობრებო. და მერე მივაბათ რა. ხო, დაგიბრუნდები ცოტა ხანში მეგობრებო. გაკეთდება. ეგა. ძლივს ვიპოვე ცხრები და ეხლა დავბრუნდით. აუ, აუ. ერთი მატყლი მომეცი ორ ლოგინს დავკრაფტავ რა. მოდი. აი ისე შენი ნივთები მაიცა წეღან მოკვდა. აჰა. აი მატყლი მომე ოღონდ. აი შენს გვერდზე არის აქ. მოდი ეხა აქ პატარა სახლისავით მოვხოდოთ სადმე. აი აქ. მოდი, მოდი, ჩემთან. აი აქ იქნება ეხა ჩვენი სახლი. მოდი, მოდი, საბა დამახსოვ. აუ რა მივიწვალეთ. ხო. ო, დავი. ამ ვიდეოსთვის და თქვენ კიდე რო არ გამოიწერთ, მაგრამ გატყდება. ეგ არის, შემოდი. სად ხარ? აგერ აი სახლს ვხვდი. ჯიო, გათიშე ცოტა ხანი შვილო და მოეხმარე ლაშას და გიორგის. ხო, არა, მოეხმარე ცოტა ხანი. მერე ხმა დავადოთ, არა უხსოვს. კაი. ავედით. აბა ნახვამდის მეგობრებო. მაიცე ჯერ სახლი ავაშენო. გვაქვს სახლი. ეს რა არის ჯერ? მაიცე? სიო. ერთი ასეც. გამოდი გარეთ. აუ, რას ვაკეთებ რა? აია, ლამაზია რა გინდა პირველი. იგე. და მაგრამ გემშვიდობათ მეგობრებო, ეს იყო ჩვენი პირველი ეპიზოდი. სასახლე რაც სასახლეს დაალაიქეთ ვიდეო გამოიწერეთ. დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არ. კაი, კარგად. აბა.